მოგესალმა ბიტკოგა ტივიზე. Ვინ არის ხატია ბუნიათი შვილის ქმარი კითხვა, რომელზეც პასუხი არავის მიუღია. Пианистис пиради ცხოვრება წლებია პოპულარული თემა, მაგრამ მედია ბოლოთვეები ამ თემაზე ყველაზე ხშირად წერს, რადგან რამდენიმე თვის წინ თაყვანისმცემლებს აცნობა, რომ ბავშველოდებოდა. ორსულობის ბოლოთვეებში კი საკონცერტო გეგმები სრულად შეცვალა. Ორი თვის წინ პირველი შვილი, გოგონა შეეძინა. მოგვიანებით წერდა, რომ შვილის გამო გერმანიაში სამ კონცერტს აუქმებდა, რადგან პატარა ბუნებრივ კვებაზე იყო. ჭორების მიუხედავად მისი ქორწინების შესახებ ინფორმაცია დადასტურებული კვლავ არ არის. ერთადერთი მამაკაცი, რომელიც საჯაროდ ხატია ბუნიათიშვილთან ერთად ოფიციალურად გამოჩენილა, ორლანდო ბლუმია, რომელთან ერთადაც მოსეირნე პარიზის ქუჩებში ნახეს. თუმცა არასოდეს დაუდასტურებიათ, რომ წყვილ შორის რამე ხდებოდა. ხატია მშობიარობის შემდეგ შესანიშნავ ფორმაშია. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ ერთ-ერთ ბოლო ფოტოზე საცურაო კოსტუმშია გადაღებული. ფოტოს კი 12000-ზე მეტი რეაქცია აქვს. Მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.